მოსწავლეებს ჯერ ფილმი ნახვენ და მერე წაიკითხონ თუ პირიქით. და რა განსხვავებაა ამათ შორის თქვენი პოზიცია მაინტერესებს. წიგნი ყოველთვის ჯობია, რა თქმა უნდა, რომ ჯერ წიგნი გქონდეს წაკითხული და მერე ფილმი, მაგრამ ხა არც არაფერი დაშალება ჩემი აზრით, რომ შეიძლება ფილმს რომ ნახავ, მერე უფრო კარგად გაიგო წიგნი, რომ აი იქ ის რამდენი რამე გამოუტოვებიათ, ან რა. აი მე მაგალითად ეგრე დამემართა, ძალიან კარგი გადაღება არის ეს სპარქსის A Walk to Remember. დიოგენემ თარგმნა ეს წიგნი და ქვია გზა საკურთხევლისკენ, ხო? ხა ფილმი მომეწონა ძალიან, რაღაც მე ვიყავი სკოლაში, არა, ცოტა უფროსი ვიყავი, წიგნი რომ გამოვიდა, კაი ხნის არის, რაღაც ეს პრისტავკებზე ეს ჩაწერა იყო ამ ვიდეოკასეტების და რაღაცა ვნახეთ ყველამ და ნუ ძალიან, მაგრამ მერე წიგნი რომ გამოვიდა, ნუ წიგნი ძალიან მომეწონა, რა თქმა უნდა, ფილმს ჯობია, მაგრამ თუმცა ფილმიც არ არის ცუდი, პირიქით ძალიან კარგია. გაქვთ ნანახი ეს ფილმი? ან წიგნი? ხო, კარგი არის, ნამდვილად ძალიან კარგია, ესეც ისეთი რეალისტური არის და.